მოგესალმებით, ტია ჯიზე. ცნობილი მსახიობი ოპერატორზე 2002 წლის 4 ივლისს დაქორწინდა. საქორწინო ცერემონიამ კაცრად გასაიდუმლოებული იყო. წყვილის ძალიან ახლობელი ადამიანები ესწრებოდნენ. ჯულია რობერტსი და დენიელ მოდერი პირველად ერთმანეთს 2001 წელს ფილმის ზე მექსიკან გადასაღებ მოედანზე შეხვდნენ და მათი სიყვარულის ისტორიაც სწორედ ამ პერიოდიდან იწყება. წყვილს სამი შვილი ჰყავს: 19 წლის ტყუპი ფინეასი და ჰეზელი და 17 წლის ვაჟი ჰენრი. 2023 წელს ჯულია რობერტსმა Today's ეთერში მეუღლის შესახებ თქვა, მას შემდეგ რაც დენიელს შეხვდი გავაცნობიერე რამდენად ღრმა და საინტერესოა ცხოვრება. ყველაფერი მისით იწყება. ის ჩვენი ოჯახის გემის კაპიტანია, აღნიშნა მსახიობმა. 22-წლიანი ქორწინების საიდუმლოდ კი გრძნობების მუდმივად გამოხატვასა და ემოციურ მხარდაჭერას ასახელებს. არ აქვს მნიშვნელოვნად ცხოვრების რა ეტაპზე ვიმყოფებით. სულ შეახსენეთ ერთმანეთს, რომ გიყვართ, გინდათ, ჩაეხუტოთ და აკოცოთ. გრძნობების გამოხატვა ძალიან მნიშვნელოვანია და სასიამოვნო, ამბობს მსახიობი ჯულია რობერტსი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.